ყოველთვის რეალისკენ ვარ, რაც არ უნდა მოხდეს. ჩემი პროგნოზი მადრიდის გამარჯვება. ბავშვობიდან გატაცებული ვიყავი ფეხბურთით. ბავშვობაში ხშირად ვატარებდით დიდ დროს მეგობრებთან ერთად უბანში. ფეხბურთი ბევრს აერთიანებს. მე ყოველთვის მიყვარდა ის და ყოველთვის რეალის გულშემატკივარი ვიყავი. არის რაღაცეები, რასაც თავად ირჩევ და არის რაღაცეები, რაც გირჩევს შენ. ვფიქრობ, რეალის ფანებმა მე ამირჩიეს, რადგან ისინი ყოველთვის მინერგავდნენ რაღაც უნიკალურს, რასაც სხვა არც ერთი გუნდი. მახსოვს, როგორ ვუყურებდი გუნდის შეხვედრებს და ამაზე სერხიო რამოსაც კი ვესაუბრე. ის ყველაზე მეტად მომწონდა და პატარაობისას ყოველთვის მისი მაისური მეცვა. მისი პირადად გაცნობა და მასთან დროის გატარება, ეს საოცრებაა. ვფიქრობ, რომ რეალი ყოველთვის განასახიერებდა ჩემთვის მსგავს ფასეულობებს, როგორც ყველასთვის. სიმტკიცე, დაბრკოლებების გადალახვა, რწმენა და ის ფაქტი, რომ რაც არ უნდა რთული იყოს, არასოდეს დანებდე, რომ ყოველთვის შეიძლება უკეთესი შედეგის მიღწევა და სიტუაციის შემოbrunება. მე ყოველთვის მტკიცედ მჯეროდა ამ ფასეულობების და ყოველთვის მინდოდა მათი დაცვა გამეგრძელებინა.